კარიერო შევხედეთ. მეც ძალიან. და რაღაც საინტერესო ამპლუაში ვარ. გონი და кай გამოვა. მე მგონი ძალიან საინტერესოა და უცნაურიც არის. მეორე კითხვები რა? არც ისე სხვათა შორის. შენ? Ну, ара საინტერესოა რაღაც კარგი. ძალიან. დაიწყებ თუ მე დავიწყო? დაიწყე. მოდი მე დავწყებ. ესე იგი, გიგი გვაინტერესებს. იყავი გიგი ვანტერი, გახდი გიგი პიანომი. Ну, ყველამ ალბათ იცის, მაგრამ მაინც კითხავ რეალურად რა გვარი გაქვს და რატომ შეიცვალებს სევდონიმი? აი, სადან წამოვიდა საერთოდ ეს? Ну, წამდგვარ ჭიპაშვილი. და რაც შეეხება ვანდერს, გეტყვი ახავე ზუსტად მახსოვს, ანუ სოციალური ქსელი, MySpace-ი თუ გახსოვს? ხო. სოციალური ქსელი MySpace-ი მქონდა მე და ფილადელფიაში ვიყავი კამპუსში რა. და უცბად შემოვიდა ერთი ჩემი კურსელი და მეუბნება რომ ეს MySpace რატო ხმარობ? მე ვთქვი რა ვიცი, მე მეტი აფე არ ვიცი, რა ვიცი. ახალი ჩასული ვარ, არა, ეხა შემოსულიო Facebook-იო. მეუბნება Facebook-იო და ეხა მე დაგარეგისტრირებ. ეს რა წელს იყო? 2007. მე ვთქვი ნინი რა ვიცი, არ ვიცი რა ზე მელაპარაკე მეთქი და ეს მაგარიაო, კაცო, ის აგვიანებსო რაღაც ნელიო. შევაგდო Facebook-ი და იქ დაწერა გიგი ვანდერი. თვითონ მართლა? ო, მე არაფერი არ ჩემს. ეს მეც კი არ ვიცი. არა ხო. ჩემთვის არაფერი არ უკითხია საერთოდ რა. მე რო შევედი და ვანდერი, ვანდერი, მე რატო დაწერე მეთქი? როგორო სულ მაკაცე ლაპარაკობო, მაგის სიმღერებს ვიკრაო, ვიცით რომ ძალიან გიყვარსო და იყავიო რა შენ გვარს, ვერ ვამბობთ ხო, ხო ხედო, მართლა იდანჯებოდნე რა. უნდა ეს შერჩა და ეხა აქეთ მე აქეთ რო დავბრუნდი. ესე წაიღო რა, მე რა გადაცემები დაიწყო რაღაცა პრესა და აი ძალიან შერჩა. სხვათაშორის დღემდე ძალიან ბევრი აი ისეთი ძველი ნაცნობები რაღაცა ვერ გადაეწყვნენ ამ პიანომენს. და პიანომენი საიდან წამოვიდა? და პიანომენს რაც შეეხება გეტყვის ეგ ჩინეთში ვიყავი დამოუკიდებლობის დღეს რაღაც დასაკვრელი იყო და რაღაც ერთ მონაკვეთში მიმოწერა მქონდა ძალიან ისეთ მაგარ პროდიუსერთან რა ესე და უცოდ პირველ რიგში შეიძლება რაღაც შენიშვნები გითხრაო და ჩამომიდა მეილი თოღონც ეს ცოცხლად არ მელაპარაკე და აი შენიშვნებში მეუბნება რომ ეს აუცილებლად უნდა მოიცილო და რა მეთქი ვერ ხვდები ვაფშე რა ზე აი ეს ფსევდონიმი ვანდერი აუცილებლად მოსაშორებელი ოი რა სამბო იმიტომ რომ ნუ მართლა და მე რო დაფიქრდი ხან პატარა რო ხარ 18 19 20-ის კიდე ხო და ხო ხოდა ეს პიანომენი რაღაცა ერთ უცფათ რა პიანომენი ეხა შენ თვითონ მოგივიდა ეს რა არა არა ეს პიანომენი არის სხვათაშორის ბილ ჯოელის სიმღერა პიანომენი ხოდა იქიდან სულ ყველა პიანის ცხება რა აი განსაკუთრებულ აი რო უკრავენ ესე და პიანომენი და ყველასია რა ანუ პიანისტი კაცი მითუმეტეს არის პიანომენი რა სიტყვაზე და რაღაცა ერთ ისე შემოვიდა რა ვიცი ზოგ შეიძლება ეგეც არ მოძღოს მაგრამ არ ვიცი შეცვლები არ ამგონია რომ იყოს კიდე საჭირო. გვიცი რომ დედა პიანისტი ხავს. როგორ შემოვიდა შენ ცხოვრებაში მუსიკა? მუსიკა ჩემ და უნებურად შემოვიდა. იქიდან გამომდინარე მართალია რომ დედა არის პიანისტი. მე მახსოვს აი საფხულობით პატარა რო ვიყავი მამასთან ექსპედიციაში დავდიოდით თუ დასასვენებლად აუცილებლად დედას მოქონდა ნოტები და მოძებნიდა ხოლმე ადგილს სადაც იყო პიანინო. სადაც ეს იყო ეს სოფელში რაღაცა კლუბი რაღაც ხო და ამიტომ ხო იცი ამას აქვს ძალიან ძალიან დიდი მნიშვნელობა და რეალურად როცა მე თვითონ ვიგძენი ამის მოთხოვნილება ცოტა მოგვიანებით იყო. კომპოზიცია ნაწარმოები რომელმაც ჩენზე განსაკუთრებული შთაბეჭდილება მოახდინა ის ნაწარმოები რამაც განსაზღვრა შენი მომავალი პროფესია აი თუ გახსოვს რა იყო კი მართლა ზუსტად მახსოვს კი აუდიო ჩან არ პლასტინკაზეც ქონა მაგრამ პლასტინკაზე მახსოვს იყო მგონი რიხტერი მესამე საპორტემენო კონცერტი რა რახმაინოვის მაგრამ მე მოვისმინე აუდიო კასეტაზე
ომიტანეს გოროვიცი უკრავდა. ფანტასტიკური შესრულება. ხო, კარნეგი ხოლჩი და აი მან მახსოვს რაღაც ბოლო ნაწილზე, ნუ ისედაც ხომ მიყვარდა, მაგრამ რაღაც აი მემართებოდა. რაღაც დაგემართა. ზუსტად მახსოვს რა, ნუ იმ მომენტში სხვათა შორის მიყვარდა ძალიან ფეღბურთი რა. აი თან ძალიან ამბობე რომ მართლა მაგრავთან, ანუ მეც ხომ მახსოვს ხა აი ეზოში რაღაც თასები და ბომბარდირი და რაღაც, მაგრამ აი ამან ისეთი ჩემთვის ფიქრობდი ხოლმე სუ რა, აი ეს რაღაც სხვა რაღაცა, აი ვაფრენ მეთქი. რაო, ეს სადმიყა. არა, ვერ ხვდებოდი თან რა, აი რა შეგა. ხო, რა გემართება იმ თორემ და ფული ემოცია. ფინალზე და რაღაცა კულმინაცია და ვაი, მე თქვი ეს რა ისმის და მე რა უცოდ ვადარებდი ხოლმე ფეხბურთს, რომ პრინციპში ფეხბურთი რა არის მე თქვი. ტყლაპო აი წვიმა ფეხში ჩამარტა. ეს ჯობია? ხო და ეს ჯობი, მაგრამ თან რა მომენტი იყო, ისა, აუ მეცადინე, აუ ამას ეხა თან მეცადინეობის ხრი ფეხბურთი მირჩევნია. ა პარალელურად ფიქრობდი ხო, რომ აი ამას რამდენი ბაბუაჩემს უნდოდა ძალიან და დავყავდი დინამოზე და ავაზაზეც დავდიოდი. მაგრამ ერთხელ მივედი ავაზაზე და ძალიან წვიმა იყო და მე ვთქვი ესენი სულელები არიან, კაცო. ამ წვიმაში ხარ რა გავცივდი, წამო რა ისე და კარგი მისმინე ხოლმე. კონცერტის წინ დიდ დროს უთმობ გარეგნობას და ვინზრონავ შენ ჩაცმულობაზე. როგორ ფიქრობ, პიანისტებს ლამაზ გარეგნობასთან ერთად სექსუალურობაც თუ უნდა ქონდეს? იცი რა, მე ფიქრობ, რომ თუ ქალბატონებზე ალბათ. პიანისტს და საერთოდ ადამიანს, რომელიც სცენაზეა, თავარია არ იყოს გამაღიზიანებელი და ვულგარული. დანარჩენი ყველაფერი მისაღებია, რაც არის. ლამაზი ესთეტიური, რაც სიამოვნებას ანიჭებს ადამიანს, როცა უყურებს და აი თავარი არის ჩემთვის, რომ არ იწევდეს რაღაც გაღიზიანებას და რა შეეხება ვინზრუნავს, დედა მეხმარება ძალიან, იმიტომ რომ უნაკლო გემოვნება აქვს, მე ასე ვთვლი და ამიტომ აბსოლუტურად ვენდობი ხოლმე. ხა ჩემი შემდეგი კითხვა გიგი. მე მახსოვს ამ ისტორიამ გამოიწვია ლაპარაკი. რუსებმა რაღაც გარკვეული თანხა $100 შემოგთავაზეს სასურველი მუსიკის დაკვრის სანაცვლოდ. შენ კი უკრაინული სიმღერა დაუკარი. ეს ისტორია როგორ დასრულდა? მას შემდეგ ხომ არ განმეორდა მსგავსი შემთხვევა? არა, გამეორება არ ყოფილა. ვიყავი ადგილზე, სადაც უკრავდე, ძალიან ცოტა ხალხი იყო რა, ისე დაძაბული პერიოდი იყო და რაღაც ეხა მაგიებისთვის არ ეცალა ხალხს, მაგრამ იქ იტიჯდა რამდენიმე ბიჭი, მაგრამ ისე საერთოდ რა არ შემიჩნევია მე და უთოთ ლივტი იღება, შემოდიან მახსოვს ორი ქალბატონი, ეს რაღაცნაირად ეს უკვე ეტყობა რაღაც ნასვამია და რაღაც აი ეგ მაშინვე ვიგრძენი რომ რაღაც ესენი არიან, აი როგორ იცი, შეიძლება იყო კაცო რუსი, მე იმას კი არ ვამბობ, ჩამოსულიც იმ მომენტში და რაღაც ცოტა თავი იქცეოდე რა. ეს რაღაცნაირად ისე რა, გონორზე და აი რასაც მინდა იმას ვიზავ რაღაცა და მე ესე ეგრევე მივხვდი ამას რა. უბრალოდ მე ვერ ვიფიქრებდი მართლა რომ ჩემთან მოვიდოდა და რაღაცა და რომ მოვიდა. რუსულად რომ მითხრა, აი რაღაცა დაგვიკარიო რა. და ეს ფული რო ამოიღო და დადო ამას, მაგ მაგინ მივხვდი ხო, შეიძლება და უკრაინელი იყოს თრალი სიტყვაზე. მაგრამ ნუ მივხვდი რა ყველაფრით, გამოთქმით, ტიპაჟით, ქცევით, რომ აი მომენტში რაღაცა რაღაც ახალი რუსები რო არიან ხვდები და აი მეთქი აქ დაჯეკით რა. რუსულად ეუბნები აქ დაჯეკით და ეხა თქვენთვის დააუკრავ და მიდიო რა ამ კაცმა მითხა და ეს რო დავიწყე, ეს კაცი ეტყობა ვერ მივხვდა. ამ უკრაინულ თემას ვერ მივხვდა და ეს გო ქალები მივხვდნენ და უცოდ ადგნენ რა, ძალიან შეწუხდნენ და ამას ვეუბნები ნახე რა შვებაო. ეგ უკვე ვერ გავიგე რა უთხრა, მაგრამ ეს გავიგე რომ ნახე რას უკრავს. წავიდე თუ რა? წავიდე. და ეს კაცი გაგიჟდა. ეს კაცი არ დასვეს რა, იქვე სამწამში ხდი. და ეს წავიდა და მე მახსოვს ეს ფული რო ავიღე და უკან ჩაუდე და მოახმარე მეთქი იმ ბავშვებს რო ხოცავთ მეთქი თუ რაღაც უთხარი და ეს ვაფშე წითელი იყო, არაფერი არ უთქოს და ამ ქალებმა წაიყვანეს. გავიდნენ დატოვეს. ზუსტად 4 წამში და საერთოდ არც არავის არ ეცოდინებოდა ეს ისტორია, უბრალოდ ის ბიჭები იმდენად გაგიჟდნენ რომ რომელიღაცას აუტვირთავს თავის გვერდზე რომ აი ესეთი რაღაც დავინახეო, თორე მე ხა მაგას ხوار დავწერდი გავყარე მეთქი რუსები და ესე აგორდა. რა შეგიძლია თქვა შენს პირად ცხოვრებაზე? შვილი აგრძელებს შენ საქმიანობას? საერთოდ ჩემ პირად ცხოვრებაზე ესე ციტატ არ ლაპარაკობ, სატელევიზიო ისედაც ნაკლებს ლაპარაკობ. ჩემი პირადი ცხოვრება, ჩემი ყველაფერი არის
ერთადერთი და ყველაზე ძვირფასი და საყვარელი არის ჩემი შვილი ბატო, რომელიც არის 11 წლის, რომელიც ჩემი დიდი მეგობარია სხვათა შორის და თქვენ ძალიან ბევრი მოგონება. კი, მაგარი იგი. ხა რომ ვახსენე, რომ ესეთი რაღაც საინტერესო გადაცემა თქო და მოვალა, რომ გიგის თუ შეიძლება რამე კითხო ჩემგან. თვითონ რო იყოს ალბათ რაღაცებს გაიხსენებდით. Ну, ყვარს მუსიკა. კონცერტებზე სიამოვნებით დადის, რაც არის ჩემთვის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი და უპირველესი. თვითონ სიმართლე რომ გითხრა, მეცადინება ცოტა ეზარება და ამჯობინებს სპორტს, კერძოდ კალათბურთს. მეც მაინტერესებს რომ კითხო შენს პირად ცხოვრებაზე. არაფერია ცნობილი შენი პირადი ცხოვრების შესახებ. რატომ არასდროს ხვდები ყვითელი პრესის ფურცლებზე და საერთოდ რა ხდება შენს პირად ცხოვრებაში? ყვითელი პრესის ფურცლებზე ხო ადამი ტიპაჟს გააჩნია, ხა არასდროს არ მაინტერესებდა რაღაც თავის გამოჩენა და რაღაცები და ხა ისეთი რაღაცაც არ ხდება, რომ ვიღაცამ სადღაც ფოტო გადაგიღოს და უე ის ამასთან რო ჩანს, რომ ეს ყველაფერი მიიღება, ყველამ ყველაფერი რო იცის და რაღაცა, ის უკვე აღარ ჭირდება მაგას ყვითელი პრესა, კაცო ცოლი ყავს თუ რა ძგავს, იციან და ხა ადამიანს რაღაც ცხოვრება აქვს, ვიღაცა მოწონს და დადის, ეგ მართლა რა ვისაქმე არ არის, მარტო მაგისი. სხვადასხვა აქსესუარები კიკეთია, როდესაც უკავ. ყველას ალბათ შემჩნევია ლამაზ-ლამაზი რაღაცები კიკეთია ყოველთვის. და როგორ ირჩევ ამ აქსესუარებს? აი განწყობის მიხედვით არის, აი კითხვაში წერია მუსიკის მიხედვით თუ განწყობის? არა, ესე ვერ გაიგე. აი ხა მაგალითად რაღაცია. ერთი წელია. გიყვარს და ხო და ეგრე არა ესე რაღაცას მოარგო არა უბრალოდ აი აი მიშლის ხელს აი მაგალითად ეს ნაწილი არ მიშლის და აი მარჯვენა ხელს ეხა ამითი ეხა რაღაც კონცერტს ვერ გავაკეთე შეიძლება რაღაც უცბად რაღაც მაგრამ სერიოზული როიალთან შანსი არ არის ხო გამორიცხული ამიტომ ვიცვლი ხოლმე რა გასაგებია ამას ეხა მოვიძრობდი და რა ან არაფერს არ გავიკეთებდი ან ძალიან სან პატარას ხო რომ ეცას ხო იმიტომ რომ ეხა ეს რო წააკაკუნო ეხა სიცხულია რაღაც სერიოზულ კონცერტში მაგრამ ისე ნაღდად არ ვიცი რაც მაქვს რამდენიმე მაგ და ძალიან დიდ ხანს მიკეთია შენ არ ჩემ ხო თვითონ ხო ისე რომ არ შევიცვალო და რაღაც არა რაღაცა შეიძლება 2 წელი გეკეთო საერთოდ არ მოიხსნა და ეს ყოველდღე რაღაცა შეუფა შეუსაბამო და რაღაც მოუხტინო არ არსებობს რო ეჩვევი მორჭა აი მართლა არ მომიხსნია არც მომიხსნია წარმოიდგინე ერთი წელი. როიალის გარდა კიდე რა ინსტრუმენტზე უკრავ? არანაირ ინსტრუმენტზე არ უკრავ. და რო არა პიანისტი რა პროფესიას აირჩევდი? ზუსტად ვიცი, რას აირჩევდი. აირჩევდი რაღაცას, სადაც საშუალება მექნებოდა, რომ დამეწერა. იმიტომ რომ ძალიან მიყვარს წერა. არ ვიცი ეს რა მიმართულებით იქნებოდა, მაგრამ უფრო მე მგონი აი მხატვრული წერის მიმართულებით ძალიან მიტაცებდა ეს ბავშვობიდან და დღემდე მიყვარს. ახლო მეგობრობისა რაც ძალიან ძალიან გვაერთიანებს. ეს ხო არის უდავოდ თენგი ზამირეჭიპი, რომელთანაც ორივე სწავლობდით და აი რომელმაც ძალიან პრინციპში დიდი როლი ითამაშა ჩვენ მეგობრობაში, ხო? იმიტომ რომ ისეთი რაღაცა გვაერთიანებს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი და აი ყოველ წელს შენ ხარ ერთგული მონაწილე ამირეჯიბის სახელობის ფესტივალის და კონკურსის. ძალიან მაინტერესებს თუ შენ გაქვს რაღაც ისეთი თქვა ამ ფესტივალთან დაკავშირებით, რასაც გაიხსენებდი. არა, სულ ერთი ეს მუსიკალური თვალსაზრისით იქნება. არა, ერთი რამე მინდა ხო, ხა კურიოზებში რო არ წავიდეთ რა რაღაც, აი მართლა ისეთი ნათელი დღეებია მართლა წელი, აი ხო გაქვს რაღაც წელიწადში ისეთი დღეები. მართლა ისეთი დღეებია, რომელთაც ველოდები და სუ კარგია რა. აი სუ კარგია და სუ გიყვარს. აი ყველაზე მაგარია, რომ ძალიან გიყვარს ის ადამიანიც, ვისთვისაც არის, მაგრამ ის სიტუაცია და ის ხალხი ვინც იქ არის. შენ თუ გაგიგონია სოციალური საწარმო პოტერია. სხვათა შორის არა. აქამდე არა. ჩვენ გამოგვიგზავნეს ძალიან მაგარი საჩუქრები. მართლა. ეხლა მოვიდა. ამ საწარმოს მიზანია, რომ აი ქალებს დაუჭირონ ხარი და ძალიან ხელშეწყობა გაუკეთონ. ვარა, საინტერესოა. აარჩევ საჩუქრებს? ა ბატონო. აი რომელიც გინა შემიძლია ავარჩიო? რომელიც გინა იქნება შენი. აბა.
აი მაშინ თუ შენ არჩევანის საშუალებას მაძლევდა არა აქვს შენთვის არსებდი, აი ამ ულამაზეს ჩაიდანს ავირჩევდი. დიდი დიდი მადლობა. პირიქით მადლობა ამ საწარმოს. ან მართლა ლამაზები. ძალიან ლამაზია მართლა. როიალსაც დაამშვენებს აქ რაღაც ლამაზი ყავილები. კი. ა ბატონო. გიგი, დიდი მადლობა. კარგად ვისაუბრე, კარგად ვილაპარაკე. ხოჩ რო სომინდოდა გადაცემები რომ მქონდეს. მართლა? კი. ოღონდ აი რაღაც და მუსიკასთან დაკავშირებით თუ კითხვების ოღონდ აი ძალიან ისეთი რა. როგორია? და ვერასდროს ვერ გავაკეთე. კარგად გამოგია. აი სხვა სტილით მინდა რაღაც. მუსიკალური მიმართულებით გულისხმობთ? ხო, აი ხო, ნუ სტილს ახლა ვერ ჩამოვთვლი ახლა არ მინდა, მაგრამ აი რაღაც სუმინდოდა რაღაც გავაკეთო და შეიძლება ერთ დღეს გაკეთდეს. ძალიან კაი იყო, მადლობა შენ. ძალიან კარგი, მადლობა შენ.